თუ მეტყვი რომელია ყველაზე ცუდი კომპიუტერული თამაში, მოგცემ პატარა ბუსკვერცხებს. Roblox-ი. Roblox-ი არ მოგწონს? არ მომწონს. არა, მე ვიცი რომ ყველას მოსწონს. შენ არ მოგწონს ესე იგი Roblox? ხო. მე საერთოდ არ მაქვს ნათამაშები Roblox-ი. მერე რა? აჰა, შენ პატარა ბუსკვერცხები. რომელია ყველაზე ცუდი კომპიუტერული თამაში? შენი აზრით? Subway. Subway? Subway, ეგ ჩემ ბავშვობაში იყო, თორე კიდე თამაშობს ვინმე Subway-ს? შენ თამაშობ ხოლმე? არა. არ თამაშობ. არც ითამაშო, რანაირი თამაშია ეგ. აჰა, შენ, ქექე. შენი აზრით რომელია ყველაზე ცუდი კომპიუტერული თამაში? Minecraft. Minecraft-ი, აი მაგას არ გაპატიებ. Minecraft-ი მე მომწონს. რატო არ მოგწონს Minecraft? არ ვიცი, ცუდი თამაშია. კაი, აიღე ქექე. შენი აზრით რომელია ყველაზე ცუდი კომპიუტერული თამაში? Roblox. რატო არავის არ მოგწონთ ესე Roblox? აუ, იმიტომ ცუდი არის ეგ. აი რატო არის ცუდი მითხარი და კი ბატონო. იმიტომ რომ ძალიან აცხელებს ტელეფონს. ძალიან აცხელებს ტელეფონს და იმიტომ არ მოგწონს. ხო. ესეც მიზეზია. კაი, აჰა შენ ბუსკვერცხი. შენი აზრით რომელია ყველაზე ცუდი კომპიუტერული თამაში? Roblox-ი რა თქმა უნდა. Roblox-ი? მშვენიერი. აჰა შენ პატარა ორი ბუსკვერცხი.